როგორც ჩეხეთის მთავრობის განმარტებაში ჩვენ ვკითხულობთ, დამატებით 5 პირის სანქცირების მიზეზი არის 2024-25 წლებში პროევროპული აქციების დარბევის დროს ამ ადამიანების პასუხისმგებლობა, კერძოდ ჩეხეთის მთავრობის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით ვიგებთ, რომ ჩეხეთმა დაასანქცირა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე დარახვალიძე, რომელიც ამ სისხლიანი დარბევების დროს იკავებდა თანამდებობას, მოადგილის თანამდებობას, მინისტრის მოადგილის თანამდებობას და სწორედ ეს არის მისი სანქცირების მიზეზი. ასევე დასანქცირებულია 3 მოსამართლე, კერძოდ კობა ჩაგუნავა, მოსამართლე კობა ჩაგუნავა, რომელიც აქტივისტების საქმეს ხშირად განიხილავს, მათ შორის რუსული კანონის დროს მიმდინარე საპროტესტო აქციებზე დაკავებული ადამიანების საქმეებსაც განიხილავდა კობა ჩაგუნავა. ასევე მოსამართლე ნინო გალუსტაშვილი, რომელიც არაერთი სინდისის პატიმრის საქმეს განიხილავდა და მას არ აქვს არც ერთი გამომართლებელი განაჩენი სინდისის პატიმრების საქმეებზე. ასევე მოსამართლე მიხეილ ჯინჯოლია, რომელიც ფიგურირებდა გიორგი ახობაძის საქმეში და რაღაც პერიოდი განიხილავდა გიორგი ახობაძის საქმეს და ასევე პროკურორი ლაშა კოტრიკაძე, რომელიც ეგრეთ წოდებული პირბადეების საქმეში ფიგურირებს და ასევე ფონდების საქმეში ის არის სახელმწიფო მბრალდებელი. აი ამ 5 პირს ჩეხეთმა დაუწესა სანქციები და საგულისხმოა ის, რომ ეს სანქციები არ არის მხოლოდ სავიზო შეზღუდვები, ეს არის ფინანსური სანქციებიც და ამ მხრივ არის მნიშვნელოვანი ჩეხეთის ეს გადაწყვეტილება, ვინაიდან როგორც ჩეხეთის მთავრობის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ინფორმაციაში წერია, სიაში მოხვედრა, შავ სიაში მოხვედრა ნიშნავს, რომ ამ პირებს ეკრძალებათ ჩეხეთის რესპუბლიკაში შესვლა და დარჩენა, ეკრძალებათ ჩეხეთის ორგანიზაციების მეშვეობით ნებისმიერი ფინანსური ტრანზაქციის განხორციელება ან ქვეყანაში ნებისმიერი აქტივის გაყინვა, რომელსაც ფინანსური ანალიტიკური სამსახური მართავს. მოკლედ, ორმაგი სანქციები აქვს დაწესებული ივანიშვილის მთავრობის მთავარ საყრდენებს, შეიძლება ასეც ითქვას, ვინაიდან ხელისუფლების ოპონენტები პირდაპირ საუბრობენ, რომ ეს არის სწორი სტრატეგია ჩეხეთის მხრიდან, რომ ასანქცირებს არა მხოლოდ პოლიტიკურ პირებს, არამედ იმ ადამიანებსაც, ვისზეც ახლა დგას ივანიშვილის ხელისუფლება. სამართალი დადის ურმით ანდაზაროა, სწორედ ეს შემთხვევა არის და ასევე ყველა მოსამართლემ, ყველა პროკურორმა, ყველა მოძალადე პოლიციელმა უნდა იცოდეს, რომ ადრე თუ გვიან მათაც წამოეწევა ეს სანქციები და ამ შემთხვევაში ძალიან კარგია, რომ ჩეხეთის ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება მიიღო. აი ამ მავნებლების მოძალადე სისტემის ხელებმა და ფეხებმა, პოლიციელებმა, მოსამართლეებმა, პროკურორებმა უნდა იგრძნონ, რომ მათ ფეხქვეშ მიწა იწვის და მათ უნდა კონდეთ მაქსიმალური დისკომფორტი ყველგან და მაქსიმალურად უნდა დასანქცირდნენ თითოეული მათგანი და ძალიან კარგია, რომ ეს პროცესი არ ჩერდება. ეს არის გაგრძელება ევროკავშირის იმ რეზოლუციების, იმ გადაწყვეტილებების, მათ შორის ევროკომისიის იმ გადაწყვეტილებების, რომელიც გულისხმობს სავიზო შეზღუდვებს, უკვე ქვეყნებმა დაიწყეს ინდივიდუალურად აღსრულება, რაც ერთ პაკეტში რო ვთქვათ, ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყნების პარტნიორ ქვეყნებსაც კი, რომლებიც შეიძლება არ იყვნენ ბლოკის წევრები, მაგრამ იყვნენ მაგალითად სტრატეგიულ პარტნიორობაში, შესაძლოა ჰქონდეთ ვალდებულება იზიარონ ამ ტიპის სანქციები და იგივე პრობლემები, იგივე ბარიერები შეექმნათ უკვე სანქცირებულ ქართულ პროკურორებს, მოსამართლეებს, პოლიტიკოსებს, დეპუტატებს, რეჟიმის ყველა საყნეს, რომლებიც მოყვნენ ამ სანქციებში. ანუ უფრო ფართო გაგების არის, მაგალითად როგორც დიდი ბრიტანეთის სანქცია, იმიტომ რომ ბლოკის წევრები და ბლოკის წევრებთან ერთად მათი პარტნიორები არიან ვალდებულები გაიზიარონ, ან მინიმუმ დამატებითი კითხვის ნიშნები გააჩინონ ამ ადამიანებთან. თავად სანქცირებული პირები ჯერჯერობით პირველ კომენტარს არ აკეთებენ. ცოტა ხნის წინ ჩვენ ვცდილობდით ლაშა კოტრიკაძესთან, პროკურორთან დაკავშირებას, თუმცა ის ჩვენ სატელეფონო ზარებს ჯერჯერობით არ პასუხობს. ასევე ჯერჯერობით დუმს თავად ქართული ოცნებაც და საინტერესოა ის, რომ ეს სანქციების სერია გრძელდება დასავლეთიდან და ჩეხეთმა მორიგი სანქციები დააწესა. შეგახსენებთ, რომ ჩეხეთი ირჩევს სწორედ ასეთ სტრატეგიას, რომ დაასანქციროს ივანიშვილის მმართველობის საყრდენები, მათ შორის რამდენიმე თვის წინ ჩვენ ნახეთ ჩეხეთის სანქციები ზვიად ხარაზიშვილისა და მირზა კეზევაძისა და ასევე ვაჟა სირაძის წინააღმდეგ, თუმცა ისინი იყო მხოლოდ სავიზო შეზღუდვები და საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ ახლა ამჯერად უკვე ეს არ არის მხოლოდ სავიზო შეზღუდვები და ფინანსური სანქციებიც ადევს ამ 5 პირს.